წელი არ დაიდარდოზე. არის 2017. დიახ, ახალი წელი რადიო არ დაიდარდოზე და ეთერშია წინა საახალწო, ჩვენი წინა საახალწო გადაცემა არის 2017 თაკომელი ქიშულთან ერთად. და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ვირტუოზი გიტარისტი. ყველას გიყვართ, ყველა იცნობს, ფიქრობ გაგიხარდებათ მისი სტუმრობა. თემურ ყვითელაშვილი გვესტუმრა, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მეტყურეს მადლობა. და როგორია წინა საახალწო? განწყობა. როგორც ყოველთვის. ამაღლებული. Ну. ძალიან კარგი წელი იყო 2016 მოდით. კი ბატონო, აი გადაცემის საწყის მოდით მე აქვე მსურს აღნიშნო ისიც რომ თქვენ გვესტუმრეთ ახალი სიმღერით, რომელიც გაჟღერდება ჩვენი გადაცემის ბოლოს. მანამდე კი მოდით პირველ რიგში რაც ყველაზე მთავარია და რადგან წინა საახალწო გადაცემა შევაჯამოთ, აი ეს გასული 2016 წელი რამდენად წარმატებული იყო თქვენთვის. კი. მომესმე მადლობა კიდევ ერთხელ მოგესალმები და მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს. Ну, შემიძლია ვთქვა, რომ 2016 წელი იყო ძალიან კარგი, წარმატებული. დიახ. წელი შემიძლია ვთქვა, რომ 2016 ძალიან კარგი დაიწყო ჩემთვის, იმიტომ რომ 10 იანვარს უკვე სოლო კონცერტი მქონდა დიცა კონცერტო დარბაზში. და ძალიან დიდი გამარჯვება და წარმატებით ჩაიარა ამ კონცერტზე, ძალიან მახარებს. შემდეგ იყო ძალიან საინტერესო გასტროლები მქონდა სხვადასხვა ქვეყანაში, მაგრამ მე მინდა გამოყო ერთი ძალიან ისეთი უჩვეულო გამოსვლა მხედველობაში მაქვს იერუსალიმში სოლო კონცერტი, იმიტომ რომ მე სოლო კონცერტი მქონდა არა საკონცერტო დარბაზებში, რომელიც არაერთი მქონია საუკეთესო დარბაზებში, სოფლის საუკეთესო დარბაზებში, მაგრამ ეს იყო მეფე დავითის კოშკი, ეს არის შვიათი და განსაკუთრებული ადგილი სხვა შორის და იქ მე როგორც მიამბეს ცოტა მის უჩაუტარებია კონცერტი, იმიტომ რომ ის არა საკონცერტო კონცერტის განკუთვნილი, ამიტომ გამონაკლისი დაუშვეს, რისთვისაც ძალიან ბედნიერად ძალიან მომწონდა. წინა მიწაზე რა თქმა უნდა, დიახ, მე ისრაელში მაქვს ერთი სოლო კონცერტი ჩატარებული დიდი ორკესტრის თანხლებით, მაგრამ თუმცა ეს იყო რაღაცა განსხვავებული. ეს იყო განსხვავებული, წარმოედგინეთ ატმოსფეროზე და ისეთი სუფევდა, რომ ეს იყო სრულიად განსხვავებული და წარმოედგინეთ, როცა უკრავ ასეთ ადგილას, სხვა შორის იქ ადგილობრივი მუსიკოსების შესანიშნავი ორკესტრი მიწოდა თანხლებას და ძალიან ძალიან მაღალ დონეზე ჩაიარა ასე იერუსალიმის კონცერტი. შემდეგ იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში მასტერ კლასი მქონდა და იგებმოდა ჩემი ასე ვთქვათ მოლაპარაკებები მქონდა ჩემი მომავალი გასტროლების. შემდეგ იყო გამოფენა მოსკოვში უკვე 25-ად გახლდეთ უკვე ამ გამოფენაზე, ყოველთვის მე როგორც ამდენმე ბრენდის სახე გახლდეთ უკვე ამ გამოფენაზე, სადაც მასტერ კლასი და პლუს კონცერტი მქონდა. შემდეგ საქართველოში რა თქმა უნდა მე ფაქტობრივად მოგზაურობდით 2016 წელს, ძალიან, მაგრამ კიდევ ის უნდა თქვა, რომ შემდეგ იყო ქალაქი ახალციხე. დიახ. ანუ საქართველოს მასშტაბით. საქართველოს მასშტაბით, იმიტომ რომ მე როგორც თბილისის საპატიო მოქალაქე და ახალციხის საპატიო მოქალაქე ამ ორ ქალაქში ვალდებულობა სადაც არ უნდა იყოს, ყოველთვის იქ ვარ. გულდასვით ამ ორ ქალაქში იყო ახალციხელობა და რა თქმა უნდა მიიღე მონაწილეობა თავისთავად ხადია სოლო კონცერტზე, შემდეგ იყო თბილისობა, თბილისობა მიიღე თავისთავად ხადია. მოკლედ საკონცერტო წარმატებული და აქტიური წელი იყო. და ბოლო საქართველოს კონცერტი მქონდა ხაშურში, სხვადასხვა ძალიან მაღალ დონეზე ჩაიარა და ძალიან გამეხარდა რომ შევხვდი ჩემ ხალხს და ყოველთვის აი ესეთი განწყობა მაქვს. ყველაზე ძალიან მიხარია მაინც საქართველოს კონცერტი მოდი თქვა, იმიტომ რომ გეგმავს იგივე აი 2016 წელს საკმაოდ კარგად დაცადეთ ხო ის მომენტი რო თქვა ახალი წლის საწყისში, ანუ 10 იანვარს როგორც თავად აღნიშნეთ და როგორც ჩვენ გვახსოვს და მეც მქონდა ბედნიერება იმისა რომ დავესწარი და ვისი ამოვნე, იგივე მსგავსი კონცერტი ხომ არ იგეგმება 2017 წლის დასაწყისში? 2017 წლის დასაწყისში მე მაქვს კონცერტი ზაზანოვაში, არის ასეთი კლუბი ბადარაკული და ვატარე საკლუბო კონცერტი. ვიცით უკვე რიცხვი წინასწარ. ბატონო, რიცხვი კი 15 იანვარს არის ზაზანოვაში ჩემი სოლო კონცერტი, საკლუბო კონცერტი. იქ ხაშოს რამდენიმე ახალ კომპოზიციას ვასრულებ და ესეთი კონცერტი იქნება განსხვავებული სხვა შორის ორიგინალური და ძალიან გულდასვილი ამზადები რა თქმა უნდა.